Sasoplu sameurneo danishnulebis mitis nakvetebis mesakutreta khelshetsqobis sakhmtsipo programa iqeba 300000-amde fermeri hektarze 300 larian dakhmarebas miigebs. Aseve gasul tve samokmed da ertslovani kulturebis moqvanis khelshetsqobistvis sakhmtsipo proekti romlis pargleshits bolo monatsemebit 26.064.327 laris ghirebulebis 1374 sesqia gatsemuli. Ra shesadzleblobebs kmis shegavatiani agrokreditis proektis kve komponenti ra aris mtsiremits ani fermerebis mkhardamcheri akhali programis mizani da rogori sargebleben isini amastan siakhlea qenkrovani kulturebis shesanakhi matsivris tanadafinansebis natsilshi kooperativebistvis amda sva saintereso temebze soplis meurneobashi da programebis detalebze soplis ganvitarebis saagentos direktori Ilia Tamarashvili isaubrebs chvens etershi mogisalbebit batono Ilia zalyan didi matloba mogzanebistvis mogisalbebit mimisalbebit kvens telemaqulbs batono Ilia saubari davits'ot mtsiremitsiani fermerebis mkhardacheris programaze საინტერესოა როდიდან შევა უკვე ძალაში როდიდან დაიწყება რა მიზანს ემსახურება და როგორ შეძლებენ და ვინ შეძლებს ამ პროგრამის გამოყენებას დიახ როგორც თქვენ აღნიშნეთ ჩვენ გასულთვეს დაიწყეთ შეღავათიან აგროკრედიტ შერძლოვან კულტურებზე ძლიერი პროცენტი სუბსიდირების ასე ვთქვათ კომპონენტი გავააქტიურეთ სადაც როგორც აღნიშნეთ საკმაოდ მაღალი არის აქტივობა უკვე 27 მილიონამდე გაიცა 1400 სესხი და ეს ჯერ ასე ვთქვათ აქტიური სეზონია და კიდევ უფრო მაღალი იქნება აქტივობა, რადგან სისტემა აწყობილია 2020 წელს ჩვენს ქონდა ეს კომპონენტი აქტიური და მაშინაც მაღალი პოპულარობით სარგებლობდა რეგიონებში ურთიერთობის ეს ფერმერებთან საკმაოდ დიდ კმაყოფილებას გამოთქვამდნენ, რადგან იაფ ფლოტ რესურსზე ხელმისაწვდომობა და დროულად ჩატარება სამუშაოების ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთან და ეს შემდგომ აისახება პირველად წარმოების ზრდაში და ხარისხიანი პროდუქციის მიღებაში. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანი იყო სამინისტროსთვის, რომ წვრილი მიწის ან მცირემიწიანი მესაკუთრეების და ფერმერებისთვის ასევე მომხდარიყო ხელშეწყობა. ეს გახლავთ ჩვენი პრაქტიკაც, საჩვენო პრაქტიკაც, რომ გარკვეულ პერიოდულობით პირდაპირ სუბსიდია მოხდეს მიწის მესარგებლეების ამ შემთხვევაში. Ჩვენ საუბრობთ 0.25-1.25-ის ჩათვლით ჯამური მფლობელობა ვისაც გააჩნია მიწის, მათ 1 ჰექტარზე გადაანგარიშებთ 300 ლარი გადაეცემათ. როგორ შეძლებენ ისინი ამის სარგებლობას? Როგორც 2020 წელს იყო Liberty Bank-ი, რომელსაც ყველაზე მეტი ფილიალები აქვს და ასევე წარმოდგენილია რეგიონებში და თქვენ მოგახსენებათ, რომ ჩვენი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწნაკვეთები სწორედ 20 რეგიონებში არის და ჩვენი მიზანი იყო ასევე მოძრავი ფილიალების მეშვეობითაც რომ ასე ვთქვათ, მაქსიმალურად ახლოს მიგვეტანა ის ბარათები, რომელიც უსასყიდლოდ გადაეცემათ მათ. Ჩვენი მიზანი ასევე რომ აღნიშნული თანხები დაიხარჯოს მხოლოდ სასოფლო სამეურნეო სამუშაოების მხარდასაჭერად, ეს შეიძლება იყოს დამცავი და მოვლით საშუალებები, სხვადასხვა იარაღები, ეს შეიძლება იყოს პესტიციდები, ჰერბიციდები, სასუქი იქნება, შხამი მიგატი იქნება, სხვადასხვა იარაღები საცლებასა და ამიტომ ჩვენ ვირტუალურ ქულებს დავარიცხავთ Liberty Bank-ის მეშვეობით თვითოეულ ბენეფიციარს მათ პლასტიკურ ბარათზე და ისინი შეძლებენ მხოლოდ სურსათს ეროვნული სააგენტოს მიერ ავტორიზებულ მაღაზიებში ამ ბარათით სასოფლო სამეურნეო პროდუქციის შეძენას, რაც გულისხმობს, რომ როდესაც მოხდება გადახდა, ამის შემდგომ მოხდება ჩვენს მიერ Liberty Bank-ში თანხის დასმა, ეკვივალენტური თანხის. ეს კი მაქსიმალურად თითქმის სრულყოფილად, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა არ არის, რომ ეს თანხა სხვა რამეს დაეხოს, რადგან ამ მაღაზიებში მხოლოდ ეს პროდუქცია იყიდება. მინდა ჩაგიკითხოთ, ბატონო ილია, ახსენეთ, რომ მხოლოდ ავტორიზებულ მაღაზიებში შეუძლიათ ფერმერებს დახარჯონ ეს ქულები. საინტერესოა მაღაზიების გადანაწილება რეგიონების მიხედვით როგორ არის, ანუ რამდენად ხელმისაწვდომია ფერმერებისთვის? პრინციპში მათთვის არაფერი იქნება, იმით თვალსაზრისით რომ ჩვენ რომ ეს პროგრამა არ დაგვეწყო, ისინი მაინც ამ მაღაზიებში იძენდნენ. უახლოეს მაღაზია ზოგან სოფელში არის, განსაკუთრებით ზოგან რაიონულ ცენტრში არის. უბრალოდ ეს მაღაზიები თუ არ აქვთ ავტორიზაცია გავლილი, მიმართავენ სურსათცერემონიო სააგენტოს, ჩვენ მივმართეთ სურსათცერემონიო სააგენტოს და ისინი სიას გადმოხსნენ ჩვენ საიტზე, განთავსდება მაღაზიების ჩამონათვალი. ძირითად შემთხვევებში, მოდი ასე ვთქვათ, მათთვის ანალოგიური ქცევა იქნება, ისინი ისევე მაღაზიაში მივიდნენ უახლოესში. თუმცა არის ზღუდებია შეურაც სხვა განაც მივიდნენ რომელიც ავტორიზებულია და უბრალოდ შეძლებენ ამ შემთხვევაში დამატებით სარგებელი მიიღონ ჰექტარზე 300 ლარს გადაანგარიშებთ. კალკულაციისთვის თუ გვაქვს ჰექტარი და 25-375 ლარს მივიღებთ, თუ გვაქვს 0-25 ჰექტარი მივიღებთ შესაბამისი გადაანგარიშებით 75 ლარს.
tu nu ochiți gogs pe robițat, greu tăsor muzătlas. Este chadi aer, 60% de arcet, soprismeurul bazează orientarea cu cocana și 60% de pildă pe substituire barcte, băi zăris, tâma de piti stimuli, sau operație cardișem cere băda, iar tu cari ascot mihmare, bă fermere bistisrom, să halți mat gurdi terista, mă ce uzletrom, să mușa bă bicatan. Tum să am avut rost, ce un aunt și atrum. Și a avut în agrupele de tot, sva componente, psirita, tot ce este la ridan, ce se scrie, e zona cultură, și în toți, ce dau, tot hutie de la ridan, tu au tot pirobita, tu azi mă ulos, să și au hutie de șudie de la ram, deci să-ți dau am pasebi cu albă, să tot idu gaz de lihos, nu ești că trebuie să mă ulos de pa. Vă spun eu niște întrebări, știi, de o promedie, iar să stăcut, mă ulis la gire buleba, da, să știm, da, și vreau să o cultură. Vi se va mișa, tu sau vreo hectare de uzdahu tam de să stăcut mitis plobeze, ma să se vișe uzde paralot, sergeblos, și o tine cu pretis, stăcut componentit, tu sam și tu și tu sam asta stau hace o trogurță. Vreau să spun, eslovanis cultură, și o tine cu pretis, și tu și gule dau hace tot, erson. Magram, tu, kitwa gaște, baro, pirovita, tu armin de arsovan, șehautina, gurgit, maro, minda, meraozovan cultură, ce un gox, pahibis component, i-a dat ce uzlet, i-a sargeptul nostru, șehautina, gurgit, teic, movla pastcot, smoia robam de mihuanis periodze, movla patronul pe ce, disan, ce un mihuanis, huțel, ce nahevarze, provozovan, pahibis gașine, biscuit, hita, tertimeti procenti aris, țliuri sa procentu gana cu triomul sa sahab, ce paraus, de magali triomul, on pirovita, tu, Hutice Leonda, am spus că am văzut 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 că Nargavi, coșam tel de producție, o să-l scrie. Ibat, anu da, gada, uite, ideea de program, zeromeli, sahlari, salvațali, actualuri, kenkrovani cultură, bis, samățiure, meurne, obe, bis, ezle, vase, cu atom, ca operativă, bis, netel și rasmoit sau ses program, rom, guit, frate, sari, salvați, ertuari, asuhi, șarșen, dolgamut, obe, ze, homas, șarșen, șeikna, șeikna, băit, ca sunt probleme, am malpuce, bati, producte, șeina. Nahet, როგორც ჩვენ როგორც ბაღები ვახსენეთ ერთწლოვანი კულტურები, მრავალწლოვანი კულტურები, პირველად წარმოების ნაწილში მაქსიმალურად ვეხმარებით, თქვენ იცით ჩვენი პროგრამის სახელი დანარგეულ მოვალი, სადაც ნერგს და სარწყავ სისტემას უფინანსებთ, რომელიც საკმაოდ მაღალი ასე ვთქვათ ინტერესით არის ამოხატული და ფერმერები დაახლოებით 17000 ჰექტარამდე ავედით უკვე რაც გაშენდა მხოლოდ ამ პროგრამაში. Ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ სამაცირო მეურნეობაზე, შემნახველ ინფრასტრუქტურაზე, სხვადასხვა პროგრამებით უჭერთ მხარს. Პირველ რიგში ეს არის sistemul de programă, și gauțienii agroproiecte, s-a dat 80-90% de novit va finanțe de talent dițil, de hmare, va infrastructura și echipa noastră, atât în amunat, cât și armă de genii, s-a beneficiat harul, s-a spicri, am știut de aia, o să schidam, și tot GIP, resursite, ne-i sarge, bă, s-a arisat să vedem, tot vorbim, ar sarge, s-a grantat programul, de pildă, pe sesc, dacă te-am întâlnit, radgan, troșii ulcevni, a trebuit să scot prost, rapot, ga, că e un hel, mi s-a stăm mihos, mi-au ori programă, radgox, nezgahlaut, așa mi-a hol, dacă nu mușor, când am avut șapte infrastructuri, și acum s-a grantat programul, romelic, s-a scos motorul mai și ca o sunt, este să cartul o ziar, dar am hot în cromul, ne-am zis, și e de bai, o să-l corse. Sama se vreme ori ne obi, a se șal și n-a husic ne bai, ca clovan cultură, bistu, mason cultură, bistu, hit, dar a se vei acșe zis, când am avut șapte beli, s-a armat, bistu, harda cera. Ce în idee, Europa și risi integrare, boli, gantarul programului, parglip și ot region, ze, teberul de tauiț, ca ta se vei, mscausi, programul este integrat cu anumite programe, romelic culis fonds milion la rând de sesc scăzem și într-o și programul și monetele bancii, ce nu zdat 20%. Garantii să hit gata autot, mi-a dat privat și surlă bici într-o și da 20% surlă tu parat. Eset culis fonds și am la hol infrastructuri și cum să gata mamă și avem infrastructuri și cum să regiune bia. Imereti ca hai tira cealaltă, cum să arăti da, curia. Ese să nu mi-a dat prin inspectorii dau în hotel, mă vorbesc tu. Am gire bule pe ceea ce am nați și în hoga de mușoa vis cu trăiterea programului Bierist Arnold Kennedy. Da, mi-de gata, uite cum scuit hoze, gengroman cultură, vișem la holi, asta cu camație, belim, na infrastructură și cu na. Nu că să ne vedem sam slam de vadit, sam se zgan vă și conda, nu hut hectaram de 10% ani, da, pina se va gengroman cultură, vizita, sa cum magali, asta cu magali, o interesi, da, hot, asta cu tasam de
adamien mai s-ar kepla, s-a tot, s-a formulat zeme de hectare, gașenda, da, mogă să ne mătrui, s-a șual hectroba, i-o da, hot nol, teli, o tris park lepsi, s-a formulat mi-a sedi, da, rod se spatara, mutama și harbazar, s-a dia, exportiori, vergahtebi, am și tu și auți liberi, consolidația, da, ce un conda, taur, pus conda pire, bahel, pus conda pire, barom, mat, a se vedea opinia asta, vodat, miuh mare podit, șemnaholi, gamatie pe infrastructură, șemnaholi, s-a containere, vi, martiva drogsna, ce-n, cu uite, stiragat, topiro baris, dat genele bisrom, sam hectram de adamiene, tu gartian de pian, an meti, ce-n, mat, da, opina se tot hmus procent, hectar se cade angari, ce-n, da, raume, de satieta silarisa, da, magibuli aris, rom, hectar se crepebiș, da, gaum dinare, sa șo, 8 kg, ca da, angari, ce-n, vitaris, da, am stroveș, magal, sam hectar, ce-n, grepe, baurim, tele, 8 tona. Și au zilit, patar patara, containeri masivi, ca, că eu rad să mi-am să-și volvesc, hutten și uitram de șeina, hon, nici trom, dilisate și gripe, ca în care da, să am de gagrel de băiesc, cum, i crește în ahulim și ați trebuit să-ți exportiori moa, ascușem zeni modis, vi stau des, ascușem harischi, dugomare obași, și să v-am șat, ce în program, ca au senit, pirobar, strom, ce însmie, da, argumul însmie, da, pina se vorbim, da, osmiti sunt acoti, nu-l hotec tram de 10% din da, pina se vorbim, grăbim cultură, și, unde, când am văzut, s-o am trist, comare, obitam, bagă, pse, are sise, bagă, comare, obașia, are sta, smoia, nu, comare, obașia, da, și am scarat să-ți gândesc, și nu, ce însmie, gule, da, opina sunt. Asta e ce în cooperativ, biscuit, hit, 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 mai cartofile obișnuite, mai bostine obișnuite, trei timi smiu credea, trei mai cam utile, are erti programar, omul îți xasut scopul, samat sigură, dar șemne xoli, infrastructură și ecunas, are ari, sunt armat genul, smiu credea, trei cum gox, na teleri ki regiune, bisați mai bostine obada, mai cartofile, ca nu itare bulia, da. Am tuit un permar, am izgan armat, îi interesează. Ha, iti te investiția, nu te samat sigură, mai urmă bas, cunit, să șoat milion de arze, meti, are xan milion nache, arze, gaci, era mutul bas, cunit. Este ce am tăuși, erta damians, salki aga permer și gauchi. S-a făcut o consolidare, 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 s-a făcut am taurubis harde cerit, da, am trecut, da, am trecut, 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 stai să izi că nu atau sept, mi-i zani raikne, baram, pirobitat imat gile psa carskera, čuentuis, mai cartopile obistul, mi-i bosne obiște, i knasta, mi-i uhmartan, kit hoševo gaște, srohomi, hoes program, ratom arsargevo tu, et program, și ormuci procenti, et salos, dat procenti, ratom, ako 80%, imit, omot 80% rom, titoul, calkem, gom, mai cartopile, stum, mi-i bosne, ședeba, gauci, des, am infrastructură, și acum, magram tu esi, ni cartian de bian, de ce un stimul smiu centru, pirveli, sani mușo, asta cu samagali to infrastructura și ei cumva da în haven, ic carșem o vint săcmi anops, da igiu săcmi tare să cauva bolrom, nașe da așenda, ca cartian da carco raudin vada mi anebis, mai ce în haven da cauor magda da cau samagat, ce mu sau alin. Da, bat cooperativa bis șecmist, axali se batari, scham tu cani mizani. Axali se batari, n-am dilat, am or mizan să mă xure vit rad ce unite tii prioritate iarista, rad scozem cauor iaris, sate sile masala, sildan slam de unde icnese astu cot gamu cana bolu. Am urmărit asta, dar când a ajuns infrastructura, am arătat să facem asta, să facem asta, ce ne facem. Am făcut un microptro, este să facem asta, să armăm de volum programa ICN. Iba, nu da, uțelul, nu da, vi s-au grut agrodazgovaza, este să le înactualuri, ahla, s-a interesat, ai misi, ahla, ai bitu ICN, bat, el sunt, sliden slam de rom, sardiat, cu un beneficiar, bis raude, nu pa agrodazgovaz, ne-a cel și es, s-a zăcat doi, bis tu snobilia. Ide vertical rom și evah, se not, raunda gag, eton rogor de radom. Iba, nu, agrodazgovaz, ce zahe, argi, kit, hoar, s-a dat, ha, activul paza și aris, ititrom mai sis, april, mai sperie, citis, s-a scoat pe regiune, psihic, vesel, s-a scoat, este chiuri.
მოვლენების, სამამისად ახლა ძალიან მნიშვნელოვან ერთად დარგი დაიჭირონ და აიღონ დაზღვევა, შევახსენებ პირობას, რომ ჩვენ ბაზის შემთხვევაში 50%-იან 50%-ს ვიხდით პრემიას, ხოლო რაც შეეხება დანარჩენ კულტურებს 70%-ს, საკმაოდ კარგი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა არის ვერ გავიგებთ როდის სად რა სტიქია იქნება. Vicit rog că ul regiunul pe care se formează riscianii, se sabinește sfoar regiunul și naclebi riscia, magra, mai sunt mișoale oameni, iar sunt haui de aici cu unda altar, ci n-a scot țari elisti, chestii nașe, rece, hei, vaganul trebuie să ciuen ca uzardet pe periodul tot, sau mușa uci cupi, iar și acum, dar mutmi analitica medista, mă gândesc să ne bat, ciuen programul sau horțire, s-a dat zvo o companie, bis monațiile obit, ciuen cu charcios, pirobeb, s-a hărcesc obis, ho, s-a dat zvo o companie, bi, ești bine, n-am program, este real, polis, ridis, comerțiul, s-a dat zvo o companie. Să văd mișonul, iar să constatăm matan rom, ise tipiro, și acum romelis matus și cineva, scot comercial, mi s-a rebita, și ne-a mas, gana horții element, ce în cauza de 8 hectare de istrom, 8 hectare de conda limitit, ert beneficiar de cultură, bismihet, ara marțulan cultură, zimă de aset, 8 de cauza, holo marțulan cultură, zimă de aset, 9 hectare de, asemenea, mi s-a activat mușa, baharge, da, puține, da, zoze, zicneva, pro, ia pian, da, zoze, va, nacle, premie, cineva, ca să ahtel, da, nazgaurebs moda patronobis hartebis shesabamis limits akhandeli mokmedi dazgova aris mosavlis dazgova ასე მიმდინარეობს ზარალის შეფასების მიმართულებით მუშაობა საზღვაო სექტორთან ერთად და სხვა სხვა დონორებისა და საჭირო ექსპერტების მონაწილეობით და ჩვენ მუდმივად შევეცდებით რომ ყოველწლიურად ასე ვთქვათ გამოვიტანოთ სიახლეები რომ აგროდაზღვევის პენეტრაცია იყოს მზარდი და არის კიდევ 20-დან წლამდე მზარდი და ფერმერების ინტერესზე მორგებული 3-დან წლამდე ფერმერების ინტერესზე მორგებული ერთი რაც შემიძლია ურჩიო რომ არის ხოლმე მოდუნების მომენტი როცა ერთ წელს არ მოვა რომ ეგაც რეგიონში შეტყვა და მე მშვიდდებიან რა უკვე აღარ მოდის ეტყვა და მე უცოდ ნახდება ხოლმე ასე მოსთის პერიოდი არსებობს ნებისმიერ საჭიროს დაზღვევას და ასევე ჩვენთანაც რომ პოლისი რამდენიმე დღის შემდეგ შედის ძალაში ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ არ დაელოდონ ამიდის არეულოს ასე თქვა და თან სადაზღვევებს რომ შეზონა ნაკადების გატარება ასევე მნიშვნელოვანი იმიტომ სწორედ ამ რამდენიმე დღემ შეიძლება გადაწყვიტოს ნამდვილად ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე რომ ხშირად ამბობენ რომ აი თანხა არ მოხსო ვერ ვაზო ან არ მქონდა გათვალისწინებული ჩვენ დაუშვით წინაცლებში რომ შემოდგომაზევე როდესაც ხდება პროდუქტის რეალიზება ფერმერს შეუძლია მაშინვე დაასწვიოს თავისი მოსავალი, ანუ როდესაც თანხა უჭირავს ხელში, მაშინ გადაიხადოს პრემია. ჩვენ როგორც აღვნიშნეთ 70% საკმაოდ დიდი წილი არის იმისაც, რომ ეს კულტურა დაინერგოს, ფერმერი მიეჩვიოს დაზღვევას და თუ ჩვენ ავიღებთ, ჩვენ თუ გადახდილი ვოქს პირობითად 60 მილიონ ლარის ფარგლებში, 65 მილიონ ლარზე მეტი არის, 66 მილიონ ლარზე მეტი არის ანაზღაურებული, ანუ მხოლოდ ჩვენს მიერ გადახდილი წილზე მეტი არის უკან დაბრუნებული ფერმერებისთვის და ამით ჩვენ ორ კარგ საქმეს ვაკეთებთ, ერთი რომ ფერმერები დაზღვეული იყოს და მეორე მხრივ აძლიერებს საზღვაო სექტორს. კი ბატონო და ბატონიულე, ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა გკითხოთ, რეგიონში კონფლიქტის ფონზე მართალია ექსპორტი დადებით დინამიკას ინარჩუნებს, პირველი კვარტლის მონაცემები მეტყველებს ამაზე, განსაკუთრებით აღსანიშნავია მარტი, როდესაც სტაბილური ვითარება, თუნდაც კონკრეტული კულტურის ექსპორტის შემთხვევაში ხომ არ არის რაიმე საფრთხე, იმიტომ რომ რომელიმე კონფლიქტში მყოფი ქვეყანა იყო გასაღების მთავარი ბაზარი. Ici am etapze, დაკვირვების რეჟიმში ვარ, te ხართული არის რაიმის თქმა, ჯერ კრეფ არ დაწყებულა, მოდი ესე თქვა, არც ათმის, არც ლურჯი მოცვის, ჯერ დრო არის იქამდე, დავაკვირდებით როგორ წავამ, როგორ მიმდინარეობს და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ფერმერებთან აქტიურ ფაზ ურთიერთობაში ვართ, იმ თვალსაზრისით, რომ ისინი მათ კიდევ ერთხელ დაინახეს, რომ ალტერნატიულ ბაზრებზე, ასე ვთქვათ, გასვლა არის მნიშვნელოვანი, ჩვენ უკვე მესამე გამოფენას ვატარებთ. Ერთი იყო კატარში, მეორე ბერლინში გახდა და ახლა აზერბაიჯანში არის, სადაც მიყვოს ფერმერები, მისაც რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ, გალფის ქვეყნები იქნება ეს ევროპული ქვეყნები თუ ასევე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში შეეძლოთ გატანა. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დავორწმუნოთ სხვა ქვეყნები უნდა ქონდეს სამი სერტიფიკატი, ეს შეიძლება ხარისხის სერტიფიკატი, უნებლობის სერტიფიკატი, მარტივად რა ვთქვათ, პირველი რომ დარწმუნდეს, რომ ეს არის ხარისხიანი პროდუქცია, უნებელი პროდუქცია, სამისად ჩვენ ამაში წვეხმარებით სერტიფიკატის აღებაში, გამოფენები ვახსენეთ, ასევე ბრენდირების კუთხით, რომ მომხიბვლელი იყოს, ამიტომ მომართვიანობა გაიზარდა, ზარები გაიზარდა იმ თვალსაზრისით, რომ უნდა თქო დარწმუნდნენ, რომ არა მხოლოდ გადამამუშავებელ ნაწილში არის სერტიფიცირება საჭირო, ასევე ბაღის კომპონენტშიც იქნება ეს ლურჯი მოცვი, ატამით სხვა კულტურები. დავალოდოთ ოპტიმისტურად განვეწყოთ და გამოსავალი რაღაც მოიძებნება აუცილებლად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ძალიან საინტერესო ინფორმაციებისთვის. დაგემშვიდობებით. სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი, სააგენტოს პროგრამებზე საუბრობდა ჩვენს ეთერში.